მნიშვნელოვანი დღეა, იწყება აღმოსავლეთ პარტნიორობისთვის ახალი ეტაპი. ჩვენ ვართ მოწმე, რომ ეს პროგრამა წარმატებულია. ვახტანგ ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება საქართველოსა და მოლდოვასთან, სავიზო რეჟიმის გამარტივებას აზერბაიჯანთან. ამ საკითხებზე ბოლო წლებში ერთად თანამშრომლობდით. ჰქონდა წარმატებებიც და წარუმატებლობაც, მაგრამ სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპა დღეს უფრო გაფართოვდა. დღეს ნამდვილად ისტორიული დღეა ევროკავშირის ურთიერთობებისთვის საქართველოსთან და მოლდოვასთან. თქვენმა პოლიტიკურმა ნებამ და სიმამაცემ მოგვიყვანა აქამდე მომხდარი იყო მნიშვნელოვანი ხელშეკრულების პარაფირება პარტნიორებთან. ულოცავთ საქართველოს, მოლდოვას და ამ ქვეყნების სამოქალაქო საზოგადოებას, რომლებიც მხარს უჭერდნენ მნიშვნელოვან ძალისხმევას. მოლაპარაკებების პროცესმა დაამტკიცა, რომ საქართველოსა და მოლდოვას ისტორიული კავშირები აქვთ ევროპულ ქვეყნებთან. ჩვენ გვაქვს საერთო ღირებულებები და საერთო კულტურა. ერთად გავაგრძელებთ დემოკრატიის განვითარებას და კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებების დაცვას. ეს ვართ მოწმე მნიშვნელოვანი მოვლენის, მოხდა ასოცირების შეთანხმების პარაფირება მოლდოვასა და საქართველოსთან. ეს არის მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი, რომლითაც იწყება ახალი ეტაპი ჩვენს ურთიერთობებში. ჩვენმა მრავალწლიანმა მუშაობამ შედეგი გამოიღო. დღეს ვზეიმობ და ვაძლიერებთ გზას, რომელიც ერთად უნდა გავიარო.